გუშინ გავიმეორეთ PCR ტესტი და მივიღეთ უარყოფითი პასუხი. Anu COVID infecțiasen დაკავშირებით უკვე PCR ტესტი არის უარყოფითი. Გუშინ გადამოწდა სხვადასხვა ლაბორატორიული ანალიზები და უნდა ითქვას რომ ანალიზების ლაბორატორიული მონაცემების კუთხით არის გაუმჯობესება ლაბორატორიული მონაცემებით. Რაც შეეხება თქვენს კითხვას გუშინ წუწუხანდელ შემთხვევასთან დაკავშირებით. დიახ. Ve ვესაუბრეთ ჩვენ საბადრაგო სამსახურს ერთთან პერსონალს რომელიც იმყოფება იქვე მათ მიერ გონების კარგვა ნანახი უშუალოდ არ ყოფილა გადმოცემს დიახ გადმოცემს პაციენტის გადმოცემით მან წამიერად დაკარგა წონასწორობა და ადგილი ჰქონდა დაცემას როგორც თვითონ ამბობს ექთნის მიერ ნანახი იქნა უკვე უშუალოდ საწოლში პაციენტი და მან განუცხადა ის რაც მოხდა როდესაც ის შევიდა ტუალეტში დაზიანებები აქვს ბატონო არანაირი დაზიანებები არ აღენიშნება არანაირი დაზიანებები არ აღენიშნება როგორც თვითონ ამბობს რომ არც ტკივილს უჩივის ამბობს რომ არც თავის დარტყმა არ ყოფილა როდ ზურგით მოხდა აი კედელთან შეხება აი ესეთი ყოფილა ეხლა რა შეხება ერთი წუთით მადროვეთ დავასრულო აზრი რა შეხება პარენტერალურ კვებას მე მინდა კიდევ ერთხელ განვაცხადო პაციენტი ვარს აცხადებს ინფუზიურ თერაპიაზე პარენტერალურ კვებაზე მე მოვისმინე კომენტარები და რაც უცნაური არ უნდა იყოს კოლეგებისგან თუნდაც რომ რატომ მოხდა მოწოდება ქალბატონი გიულის მისამართით ჩვენს მიერ მოწოდება მოხდა იმიტომ რომ ქალბატონი გიური ყოველდღე არის პაციენტთან დღეში ორჯერ იცი თქვენ მაინც შედის პაციენტთან და მას შეეძლო დაუშვათ კიდე უფრო აეხსნა მე კიდე უფრო გამოვარცხობ ამ თემას რა თქმა უნდა პარენტერალურ კვების შეთავაზებამდე ჩვენ ქონდა მასთან საუბარი უშუალოდ ყველას ადმინისტრაციას კურნალექიმს ასევე ფსიქოლოგს გასტროენტეროლოგს თერაპევტს ის რაც ბატონი ლევან მეტრევანმა განაცხადა ეს სიახლეა ჩვენთვის რომ იქ უნდა იყოს ფსიქოლოგის ჯგუფი, იქ უნდა იყოს სპეციალისტები, ჩართულები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არა, ეს ყველაფერი გაკეთდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც პაციენტი იკავებს ამაზე თავს. და პაციენტი ყოველთვის აკონტროლებს ხვათაშორის კალორაჟს, რომ მისი კალორაჟი არის სადღაც 400-500 კალორიის ფარგლებში. მე არ ვაკეთებ არანაირ დასკვნას. თქვენ ჩემგან ნუითხოვთ დასკვნას. მე ვამბობ მხოლოდ რეალობას, რაც არის რეალური. Და ამასთან ერთად მინდა განვაცხადო, რომ თქვენი ტელევიზიებითაც, თქვენი მსმენელები არიან ალბათ ეს ადამიანები, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ეს მუდმივად ხდებოდა. კლინიკის პერსონალი მუშაობს წარმოუდგენელი წნეხის ქვეშ, წარმოუდგენელი მუქარების ქვეშ. ადამიანები კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ემუქრებიან, გვემუქრებიან ყველა ექიმს, იქნება ეს კონკრეტულად დასახელებული, მაგითო ვაკეთებ განცხადებას და ამიტომ მადროვეთ, თქვა, დავასრულო აზრი. არ გიდათ რომ მადროვოთ. წარმოუდგენელი სტრესის ქვეშ მუშაობს პერსონალი, იმიტომ რომ უკვე გადავიდნენ მუქარებზე, არა ჩვენზე კონკრეტულად, უკვე ოჯახის წევრებზეც. ამიტომ ყველა ეს ადამიანი დასახელდება, ყველა ამ ადამიანი დაკავდება შესაბამისი ალბათ სამსახურები, მე ვფიქრობ, რომელსაც ეს ევალება, რომ მსგავსი რამ არ განმეორდეს და ყველა ამ ქმედებას იცი თქვენ რომ მოყვება სისხლის სამართლის პასუხისგებლობა. აი ეს იცოდეს ყველა. მე არა ვარ გამომძიებელი, მე არა ვარ ოჯახის წევრებზე მუქარე, საკმაოდ ისეთი განცხადება. ოჯახის წევრები მე არ მყავს ხედველობაში. არა, ვისე მუქრებიან, რო გითხრა და ვინ ახორციელებს ამ მუქარეს? მათ შორის მეც და ჩემი ოჯახის წევრებსაც. დიახ, დიახ. დიახ, დიახ. ეს იქნება სატელეფონო, ეს იქნება მესიჯები, ეს იქნება სოციალურ ქსელებში თუ ასე შემდეგ. ოჯახის წევრი ადვოკატი არ. მე ვთქვი, რაც არის ის.
ყველა მუხარას შესაბამისი პასუხი გაეცემა და ის ადამიანები დასახელდებიან. Ეხლა რაც შეეხება ის პაციენტს დაუბრუნდეთ, მაგრამ პაციენტს დაუბრუნდეთ. Მე კიდევ მინდა პაციენტი გაინტერესდეს თქვენ პაციენტის მდგომარეობა. Მათქმევინეთ პაციენტზე. Მიზანი არის ჩემი ჩამოსვლის პაციენტი და პაციენტზე ზრუნვა. Ზრუნვა. Კიდევ ამბობ, პარენტერალური კვება კიდევ განმარტავ. Ეს არის ნაწლავის გვერდით ავლით საკვების მიღება, ენერგორესურსების მიღება, იგივე ინფუზიური თერაპია, მაგრამ რა უნდა ვთქვა, როცა ექიმი მსჯელობს თქვენივე სტუდიაში, სად არისო პარენტერალური კვებაო? Როდესაც იმავე დღეს ვილაპარაკე მე ინფუზიურ თერაპიაზე, ანუ ეს ადამიანი ვერ ერკვევა რაშია საქმე. Ამიტომ მაცალეთ, მადროვეთ, მადროვეთ. Ამიტომ რა თქმა უნდა პარენტერალური კვება აუცილებელია. Ამაზე მუშაობს ფსიქოლოგიც, მასთან კიდევ ვიმეორებ სხვადასხვა სპეციალობის ექიმები, რომ დავარწმუნეთ, დავარწმუნოთ. Გამოცდილება, რა თქმა უნდა, მოშიმშილე პაციენტების მართვის კლინიკას გააჩნია. Ამ მეთოდით მკურნალობაზე საუბრობთ. Რა თქმა უნდა, ჯიშკარიანი რომ არ აქვს გამოცდილება. Ეხა მარიან ჯიშკარიანის განცხადებებზე მე კომენტარებს ნუ გამაკეთებინებთ რა. ბუქარის ნაწილს. მე ვთქვი, რაც არის რეალობა, მდგომარეობა პარამეტრებს სტაბილურს ინარჩუნებს. Დღეისთვის იმ ვარდნის მომენტში, როგორც თვითონ აღნიშნავს ბატონი სააკაშვილი, წნევა იყო 125, პულსი იყო 90. Ზუსტად ყველაფერი ეს დაფიქსირებულია ავადმყოფობის ისტორიაში. დღესაც ჰემოდინამიკური მაჩვენებლები არის სტაბილური, რესპირატორული მაჩვენებლები არის სტაბილური. COVID ინფექციაზე ტესტი არის უარყოფითი. Ეს მე მგონი მის მომხრეებს უნდა უხაროდეთ. Მის მხარდამჭერებს უნდა უხაროდეთ, მაგრამ მე მგონი ბატონი სააკაშვილის კაგრას ჯანმრთელობის მდგომარეობა მის მომხრეებს ყველაზე ნაკლებად აინტერესებს. აინტერესებს ხმაური. ადამიანი რა თქმა უნდა დასუსტებულია, აღენიშნება სისუსტე, იმიტომ რომ არ იღებს იმ კალორაჟს, რაც საჭირო არის მისთვის და გეუბნებით 400-500 კალორიის ფარგლებში ის იღებს ამ საკვებს. იღებს. Მაგრამ იმ განსაზრული კალორაჟით. Არ ვიცი, მე არავარ ექსპერტი. მე ვამბობ იმას, რაც არის რეალობა. Модит, цнарат да мшвидат висауброт. Цнарат да мшвидат висауброт. Висауброт. Ჩვენ ვისაუბრეთ გუშინ, მე ჩემი აზრი გითხარი თქვენ. ბატონო, ექსპერტებს გითხავთ რა, ვივამენ ექიმას. მე ექსპერტებს ნუ მკითხავთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ადამიანი არის, რა თქმა უნდა, დასუსტებული და მე ყველა ჩემს გამოსვლაზე წინაზე, სანამ COVID ინფექციამდეც ხას უსვამდი, რომ მისი დაავადებებიდან გამომდინარე პროგნოზული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია სხვადასხვა სახის გართულებები. COVID-ის მიმდინარეობის პერიოდში თქვი მე გართულება რომ მოსალოდნელია და კიდევ არ არის გამორიცხული ეს გართულებები, რომ ნებისმიერი სახით შეიძლება იყოს. მაგრამ მე ვითხოვ მეტ მხარდაჭერას კოლეგებისგან, იმიტომ რომ თავი არ არის რომ ხმაური შექმნან. ბატონო, ვეცავთ თქვენ თვით რომ მე დავასრულე და გითხარით.